Ogës Almebit, historisë me cimë doktori, Davit Lomitashvili. Ez bolo ramudeni me tyja, bolo ramudeni me tyja, artë presashi dhe artë televizijashi, artë së deba, aur zauri, ise të sensitivur temas të ndakavshire bit, revandeli Sakartvelosi, rogorits aris, Saqdris Qaçaghianis, uzvelesi okros magaros, realobis, ...bu egresi odebuli helonura çekmili mitis garşemo. Sakartvelos kulturisa dzelta datsuiz sa ministrom, ministris zanebit, şeikna specialuri komisiya, Romel Mats, ertitviz ganma olubashi, maşemdeg rats gadmok samadxel sarsebuli xvela informatsiya, ağnişu dzeltan dakav şirebit tu dzeglis, nişnis kone obyektan dakav şirebit me martali gitkatu egaç verko imtoro. Როდესაც ეს დოკუმენტაცია ჩვენს ხელში მოვიდა და გავეცანით მას იურიდიული მხარე თუ როგორ მოხდა ამ ძეგლისათვის სტატუსის მინიჭება ისეთი ბურუსით არის მოცული მართალი გითხრათ ვერ გავიგეთ სად იწყება სად თავდება სად არის ეს დოკუმენტაცია რის საფუძველზეც მას როგორც ეროვნული კატეგორია ასევე სტატუსები მიანიჭეს თუ დამცავი ზონა და ასე შემდეგ კომისიამ ერთითვის განმავლობაში იმუშავა თელამ დოკუმენტაციასთან დაკავშირებით ეს იყო ძალიან ვრცელი მასალა იყო ძალიან ვრცელი დისკუსიები ხანდახან ძალიან აგრესიულიც კი მაგრამ მინდა გითხრათ რომ წარმოდგენილი დოკუმენტაციით კომისიას ძირითადად დარჩა განწყობა დარჩა განცდა იმისი რომ ამ დოკუმენტაციაზე დაყრდნობით არანაირად საყდრის ყაჩაღიანში უძველესი პრეისტორიული ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე მესამე ათასწლეულების მიჯნის ოქროს სამთო წესებით მომპოვებული მაღარო ფაქტიურად არ არსებობს. ამას ცოტახანში მოყვა და დრემდე გრძელდება დაუმთავრებელი მას შემდეგ რაც არ გამოჩნდა მეტი არგუმენტაცია ამ თეორიის ამტკიცებლად დაუმთავრებელი ინტრიგა დაუმთავრებელი შანტაჟი დაშანტაჟება მას მედიის საშუალებებით და გარკვეული ეჭვების შეტანა კომისიის წევრების პროფესიონალიზმში. ცოტათი უხერხულია ძალიან რბილად რო ვთქვა ასეთი ბრალდება. ძალიან არ გავირცობი ამ შემთხვევაში, მაგრამ ბატონი სანდრო თვალჭრელიძის, ამ ბატონი ომარ ქუცნაშვილის, ამ ბატონი გურამ ყიფიანის, ამ ბატონი ვახტანგ ლიჩელის სახელების დასახელებაც იკმარებდა იმისათვის, რომ თქვენ მონამორჩილის ხსენებისაგან თავ შევიკავებ, რომ კომპეტენციაში ამ კომისიისა ეჭვის შეტანა არ შეიძლება. ის ფორმა, რომელიც ოპონენტმა შეარჩია ამ შემთხვევაში, სრულიად მიუღებელია. ჩვენ მაინც ფიქრობდით, რომ თუ გამოჩდებოდა და თუ მოხდებოდა კიდევ დამატებითი მასალების შემოტანა, ამ შემთხვევაში ალბათ მზად ვიყავით კიდევ რომ კიდევ გვემუშავა დამატებით იმისათვის, რომ ბოლოს და ბოლოს ჭეშმარიტებამდე ამ ძალიან სენსიტიურ თემასთან დაკავშირებით მივსულიყავით, მაგრამ სრული კატეგორიულობით ვაცხადებ. აქ ოქროს სამთო წესებით მომპოვებელი მაღაროს არსებობა ჩემთვის დაუდასტურებელი ფაქტია. მე არ ვიცი, ბოდიში მინდა მოუხადო ყველას, მაგრამ უცხოეთიდან გერმანია იქნება ეს თუ სხვა რომელიმე ქვეყანა, პატივს ცემ ყველა სამეცნიერო ინსტიტუციას, მაგრამ იქიდან მოსული რაღაცა ორგვერდიანი ქაღალდებით მე მერჩივნა იქიდან მიგვეღო უფრო მყარი არგუმენტები ანალიზებზე, დოკუმენტაცია ის, რაც თქვათ და შეგვიცვლიდა ჩვენს ასე თქვათ შეხედულებას აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ ასეთი დღემდე ბუნებაში ჩვენ ვერ მოვიძიეთ. მას რას ეყდნობა და რაზეა დამყარებული ეს ყველაფერი? მართალი გითხრათ, მეჩვენება, რომ ეს არის დამყარებული მხოლოდ და მხოლოდ არც თუ სასიამოვნო პიარზე, თითქოს ერთი შეხედვით სამეცნიერო პრობლემა, რომელიც სამეცნიერო პოლემიკით უნდა დასრულებულიყო, მისმა ტემპერატურამ ამ ბოლო პერიოდებში განსაკუთრებით მოიმატა. მართალი გითხრათ, ეს არ არის დღეს უკვე დახურული თემა. ეს პირდაპირ არის დაკავშირებული საკმაოდ ძლიერ, როგორც ჩანს, გრანტის ათვისების პროცესთან.
და არც იმას გამოვრიცხავ რომ ამ პროცესმა შეიძლება კიდევ უფრო მოიმატოს. თუმცა მე მერჩივნა რომ აქ ყოფილიყო არგუმენტების დავა, არგუმენტებით პოლემიკა, არგუმენტებით ერთმანეთთან კამათი იმისათვის რომ ჭეშმარიტებამდე მივსულიყავით. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღეს ეს არსებული დოკუმენტაციით, ჩვენს ხელთ არსებული დოკუმენტაციით ამის მტკიცება შეუძლებელია. ვერანაირი არგუმენტი ვერ მოვიძიეთ, ძალიან დაუკონკრეტდები ამ შემთხვევაში, იმასთან დაკავშირებით, რომ ვინ უთხრას იმ საზოგადოებას მეოთხე ათასწლეულის მეორე ნახევარში, რომ აი ამ ბორცში ოქროს გარკვეული მარაგები, ჩაწინწკლული ოქრო არსებობდა. საიდან იპოვეს ეს? ან რატო დაიწყეს ამ ბორცვის თხრა, როდესაც დაახლოებით 200 მეტრის რადიუსში მთელი ოქროს ქვიშრობებია? რატო არ დაიწყეს იმ ქვიშრობების დამუშავება და რატო მოხდა, რომ მთის თხრას მიყვეს ხელი? ბევრი ამისთანა მაგალითის მოყვანა და დასახელება შეიძლება. არც ერთ სამუშაო ინვენტარზე არ არის დაფიქსირებული ოქროს დნობის თუ ოქროს გამოდნობის კვალი. მართალი გითხრათ, სრულიად მესმის საზოგადოებრივი ინტერესი და მაღალი, ასე ვთქვათ, დაინტერესება ამ საკითხთან დაკავშირებით. მაგრამ ნამდვილად გეტყვით, რომ არ მესმის იმ ადამიანების ასეთი აქტიურობა, რომლებთანაც ეს არ არის დახურული თემა და პირდაპირ ვიტყვი, აქტიურობენ ის ადამიანები, რომლებმაც რამოდენიმე წლის უკან, როდესაც საქართველოში ბიპის ძალიან მნიშვნელოვანი და სტრატეგიული პროექტი ხორციელდებოდა, ბიპის ტრასაზე რამოდენიმე ათეულობით ასეთი ძეგლის ალაგებას მოაწერეს ხელი. უკაცრავად, მაგრამ ესეც რეალობაა, როდესაც სახელმწიფო სტრატეგიულ ინტერესებში დაჯდა ეს, მაშინ საზოგადოებამ მიიღო. მე არ გამოდივარ ამ შემთხვევაში ოპონენტად და არავინ გაიგოს, რომ ამით თითქოს მათ ვაკრიტიკებ, მაგრამ როდესაც არანაკლებ მნიშვნელოვანი, ნამდვილად ძეგლის ნიშნის მქონე არა, ნამდვილად ალბათ ძეგლი მიწისაგან პირისა აღიგავა და დღეს ვერ გეტყვით რა სუბსტრაქციასთანა გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. იცით რა, ყველა კითხვა ლეგიტიმური იქნება თქვენის მხრიდან. აქ ბრძანდებიან, ალბათ გავიგებთ ჩვენი აღელვების მიზეზსაც, როდესაც ჩვენს კომპეტენციაში ეჭვი შეაქვთ, უკაცრავად, მაგრამ კომპეტენციაში ეჭვის შეტანა, ეს მათი პრეროგატივა ნამდვილად არ არის. ეს სხვა საზოგადოებამ და სხვა სამეცნიერო კრებულობამ დაადასტურა თავის დროზე. ხო, აქ არიან კომისიის წევრებიც, ნებისმიერ კითხვას მივიღებთ, ნებისმიერ კითხვა ლეგიტიმურია, შესაბამისად ნებისმიერ კითხვაზე იქნება ის პასუხი, რასაც ჩვენ ვფიქრობთ. Tu şeyleba. ძალიან მოკლედ მინდა ჩემი კომპეტენციის ფარგლებში რამდენიმე გარემოებას გავუსვა ხაზი. პირველი, მე მინდა 2-3 სიტყვა თქვა სამეცნიერო ფალსიფიკაციაზე და შემიძლია დაგიმტკიცოთ ეს ეხლავე. აი ეს არის მონოგრაფია, მათ მიერ გამოცემული ქართულ-გერმანული, რომლის 96 გვერდზე ხედავთ სურათს, სადაც წერია, რომ ეს არის ოქროს მადნის ძარღვი. შეგიძლიათ ამ შემდეგ ალბათ ამ სურათის ასლი მიიღოთ. ეს არის ბლეფი. ეს არ არის არავითარი ოქროს მადნის ძარღვი. ეს არის სპილენძ, რკინა სპილენძის დაჟანგული მადანი. აი ხედავთ რა, ესეთი ოქროსფერი რაც არის, არავითარი ოქრო არ არის, ეს არის მინერალი, რომელსაც ქვია ჰემატიტი, და შავი რაც არის, ეს არის მინერალი, რომელსაც ქვია კუპრიტი. აი აქ, აი ამ ძარღში ჩანაწინწკლების სახით ჯერ კიდევ ჩანს დაუჟანგავი სპილენძისა და რკინის სულფიდები. აი აქ, აი ეს მოლურჯო მომწვანო ფერის არის სილიკატი, სპილენძის სილიკატი, რომელსაც ქვია ქრიზოპოლა. ეს არის სუფთად უკაცრავად რკინა სპილენძის ძარღვის დაჟანგული ძარღვი. ეს ძარღვი მე 85 წელს ვნახე ჩემი თვალით, როცა რუსულმა მაღარომ ის გაჭრა და ის იყო მაშინ დაუჟანგავი. დაჟანგვის პროცესი განვითარდა ბოლო 27 წლის განმავლობაში. აი აქ ხედავთ თქვენ ფუღუროს. აი ამას ეძახიან უძველესი ოქროს მაღაროს. სინამდვილეში ეს არის ორ რღვევაზე, აქ არის სეისმური რღვევები,
გადაჯვარი გადაკვეთაზე წარმოქმნილი ბუნებრივი სიცარიე. ეს არის ფაქტი, რომელსაც ვერცად ვერ გაიხსენ. ამიტომ ჩვენ დასკვნაზე, როდესაც ვაკეთებდი ამ მასალების დასკვნას, სხვათაშორის პირველი ინფორმაცია ამის შესახებ მე მივაწოდე 85 წელს, როცა მაღარომ გადაჭრა აი ეს ფუღუროები, სიცარიელეები. გავთვით, რომ შეისწავლეთ რა არის ეს. 2005 წლამდე ამის შესწავლა არ დაწყებულა. მეორე, რასაც მე მინდა გავამახვილო თქვენი ყურადღება, ეს არის გერმანელი სპეციალისტების ორმაგი სტანდარტი. როდესაც გერმანიის მთავრობა 2000 წლის წინ გათხრილ პერგამოსის, კვიპროზე პერგამოსის ნამარხიდან ზევსის აკლდამა ბერლინში გადააქვთ და ინაუგურაციაზე პატიჟებენ ბარაკ ობამას, ეს ყველაფერი რიგზეა. როცა საქმე საქართველოს ეხება, აღმოჩნდა, რომ თურმე ნებისმიერი ძეგლი ხელშეუხებელია. მე ვლაპარაკობ ფაქტებით, შეგიძლიათ ეს ინტერნეტში ნახოთ, პერგამოსი ზევსის საკურთხეველის გადატანა ბერლინში. და მესამე, ძალიან მოკლედ მინდა თქვა, მე მეც ჩვენი სახელის შელახვას აღარავის აღარ ვაპატიებ. ნებისმიერ აი ასეთ გამონათქვამზე, სადაც ეჭვი იქნება შეპარული ადამიანების მიერ, რომელთა სამეცნიერო საერთაშორისო ავტორიტეტი მილიონჯერ ნაკლებია ვიდრე ჩვენი, ნებისმიერ ასეთ გამონათქვამზე მე სარჩელს შევიტარ სასამართლოში. მე ვთვლი, რომ ეს რა თქმა უნდა ჩემ კომპეტენციას ცილდება, მაგრამ მე ვთვლი, რომ ამ საერთოდ მთელი ისტორიით უნდა დაინტერესდეს არა მარტო საქართველოს პროკურატურა, არამედ შემოსავლების სამსახური, იმიტომ რომ ვეჭვობ, რომ აქ ფულის გარეცხვასაც ჰქონდა საქმე. მადლობა. ანუ თუ შეიძლება ჩაგეკითხებით, თქვენ კომისია ფიქრობთ, რომ აქ რეალურად ფულის გაცეცება ხდება? არა, მე ეს არ არის ჩემი საქმე, მე ვთქვი, რომ ეს ჩემ კომპეტენციის ფარგლებს ცდება. მე შემიძლია ცალსახა თქვა, რომ საპრისის უძველესი ოქროს მაღაროს ინანგურეში უძველეს ოქროს მაღაროს არ წარმოადგენს ცალსახა. მე მაქ ამის დასაბუთება. შეგიძლიათ ნახოთ კულტურის სამინისტროს ვებგვერდზე, სადაც ჩემი და ომარ კუსნაშვილის საკმაოდ დიდი დასკვნა არის დაწერილი. მეც ვიტყვი, როდესაც 85 წელს მიდიოდა ამ საბადოს ძიება, არავინ არ იცოდა იქ ოქროს არსებობის შესახებ. შტოლნებით, ასეთი მიწისქვეშა გამონამუშევრებით, თანამედროვე ოქროს საბადოს ძიება არ ხორციელდება. ყველა მათგანი მიყვებოდა სპილენძის ძარღვებს. ეს საყდრისის საბადო არის ოქროს სპილენძის საბადო, და ოქროს შემცველობა იქ აღმოჩნდა მხოლოდ 98-99 წელს ავსტრალიელები გეოლოგების მიერ. ბალანზე აყვანილია როგორც საკმაოდ მნიშვნელოვანი ოქროს მარაგები, ასევე სპილენძის მარაგები. არ მოიპოვებენ, ეფას არ მოიპოვებენ ჯერ არაფერს. ეს არის განვითარების სტადიაზე. განვითარება, კარიერი იქ დაჭრილი არ არის, ვინაიდან აი ეს სტატუსი ხელს უშლის სამრეწველო საქმიანობას. კომპანიამ კი, რომელიც 2010 თუ 11 წელს შემოვიდა, ლიცენზიაში, სადაც გადაიხადა 250 მილიონი ლარი. კომისიის არა, ეს არ არის სიმართლე. ქალბატონ ირინა ესწრებოდა პირველ სხდომას და დასწვნით სხდომას. სხვათაშორის მე დასწვნით სხდომაზე მე მოვითხოვე, რომ არა მარტო ქალბატონ ირინა დასწრებოდა, არამედ კომპანიის წარმომადგენელი. თუ ესწრება კომისიის სხდომას ერთი მხარე, მეორე მხარეც უნდა დაესწროს, ხოლო დანარჩენ სხდომები კომისიისა იყო დახურული. ეხლა ჩვენ ყველა დასკვნა ქალბატონ ირინას გავასაჯა. ის რომ ჩვენ არ მიგვიმართავს, მისთვის ეს არის არასწორი, იმიტომ რომ ყველა მათი ანგარიში ჩვენ ჰქონდა, ჩვენ თქვენ არსებობდა.
შემიძლია მეტიც გითხრათ, რომ 2007 წლის 2007 წლის ანგარიში არის 2008, 2009 წლების მასალები შეტანილი. Ara. 2007 წლის ანგარიში, რომელსაც მე ვკითხულობ, აწერია 2000 თბილისი 2007 წელი. იქ არის შესული მასალები, რომელიც მოპოვებულია 2009 წელს. მათ შორის ვერაფერს ვერ გააკეთებენ გეოლოგიური რუკა კომპანიის, რომელიც შედგენილი იყო 2009 წელს. ამის დამტკიცება არის შესაძლებელი. 2007 წელს. Ჩვენ ყველა ეს მასალები ჰქონდა, მე ისევ ჩემი კომპეტენციის ფარგლებს არ ვწდები, აქ არის ძალიან ცნობილი არქეოლოგები, ბატონი გურამი და ასე შემდეგ, და ამიტომ არქეოლოგიურ, ყველა არქეოლოგიურ კითხვა მიმართეთ მათ. ჩემი კომპეტენციის ფარგლებში მე შემიძლია ვთქვა, რომ გეოლოგიურად ის, რაც მე ვნახე, ის, რასაც ისინი უძველესი ოქროს მაზაროს ეძახიან, ის არის რღვევაში, ტექტონიკურ რღვევაში, არა, შექმნილი რაღაც სიცარიელეები, რომელიც ცალსახად მიყვება არა ოქროს მადნებს, რომელიც გარეთ არის, არამედ სპილენძის, კინა სპილენძის ძაღლს. ეს ცალსახად ცხადია და ამის უარყოფა არაფრით არ შეიძლება. Холо ოქროს ასეთი ტიპის ზარგვიდან ოქროს მოპოვება ფაქტიურად შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ 95% და ასეთი ფაზური ანალიზები არსებობს, ეს ანალიზები მე ვნახე კომისიის მუშაობის დროს, ოქროსი არის სულფიდებში. სულფიდებიდან ოქრო რო ამოიღო, ქიმიურად უნდა იყოს დაშლილი, ქალბატონი ნუნუ აქ არის ტექნოლოგი და ასეთი ტექნოლოგიები არ არსებობდა მსოფლიოში 20 საუკუნის 30-იან წლებამდე. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ამ ადგილას არ არის ქიმიური ოქრო და ფიზიკურად შეუძლებელი იყო ხილული ოქრო არ არსებობს, არსებობს მხოლოდ, აი ნახეთ, ოქროს შემცველობა 1 ტონა მადანში არის 3 გრამი. მისი თვალი დანახვა შეუძლებელია, შეიძლება მხოლოდ ქიმიური ანალიზი დააჯდეს. ჩვენ სპეციალისტები, მე ასეთი ტიპის საბადოები არამარტო დამიძიებია და გადამიცია, არამედ აღმომიჩენია. ხდება სუპერ თანამედროვე გეოლოგიური წარმოდგენების საფუძველზე, რომელიც გაჩნდა მხოლოდ წინა საუკუნის 90-იან წლებში და ხდება მხოლოდ ქიმიური ანალიზის და ბურღვის საფუძველზე. შენ თვალით, მიუხედავად ჩემი 40-წლიანი გამოცდილებისა, თვალით მე ქანი, რომელშიც ოქრო არ არის და ქანი, რომელშიც ოქრო არის, თვალით მათი განსხვავების დაჭერა არ შემიძლია. მხოლოდ ქიმიური ანალიზის საფუძველზე, რომელიც არ არსებობდა. ეხლა მათ ჩაატარეს ექსპერიმენტები და თვითონ ოქრო მოიპოვეს, მაგრამ ოქრო მოიპოვეს მათ დაჟანგული ნაწილიდან. დაჟანგვის დროს სულფიდი იშლება, გადადის ჟანგეულში, წარმოიქმნება გოგირდმჟავა და ოქრო იხსნება გოგირდმჟავაში. როცა დაჟანგულია, იქიდან მართლა ოქროს მოპოვება შეიძლება. მაგრამ ჯერ კიდევ 85 წელს ის ზარგვი, რომელსაც ისინი იძახიან, დაჟანგული არ იყო, პირველადი სულფიდი იყო. და იქ 95% იმ 3 გრამი ტონიდან, არა, 95% იყო სულფიდში. და დანარჩენი, რაც არის 2 მეასედი გრამი ტონაზე, მათი მოპოვება დღესარჩევადი ტექნოლოგიებით შეუძლებელია. არ არის გორია რა პოლიტიკა. დღესარჩევადი ტექნოლოგიებით შეუძლებელია. არ ვიცი, ძალიან რთულ, ქალბატონო, მაბადია, ძალიან რთულ ტექნოლოგიურ საკითხებს ველაპარაკე, არ ვიცი, გაგაგებინეთ თუ არა. მოგძალეთ. შენთან თუ გექნებათ მერე კითხული, ისე იცით, ეხლავე მოგახსენებთ, მადლობთ რომ შემეკითხეთ.
წინასწარ მინდა განვაცხადო, რომ ყველა სააქვს უფლება შეიტაროს ეჭვჭვების კომპეტენციაში. ეს მათი უფლებებია, ჩემი აზრით. Მაგრამ მე, როგორც არქეოლოგი, ასედაც ვერ გაქცევთ პასუხს ზუსტად. Ჯერ ერთი რამდენიმე მიზეზის გამო. Კომისიაში მონაწილეობდი, ჰქონდა დაწერილი შუალედური დასკვნაც, გადავეცი კომისიას და სამინისტროს, ჰქონდა საბოლოო დასკვნაც დაწერილი. დასკვნის ძირითადი თემა ის იყო, რომ წარმოება და არქეოლოგიური მიმართულება უნდა გამონახოს ერთმანეთთან კომპრომისი. უნდა მოხდეს ისე, რომ არ დაზარალდეს არც ერთი მხარე. ეხლა რაც შეეხება იმ მაღაროს, მე წამს ის, რომ იქ ადამიანი რაღაცას მოიძიებდა და მოქმედებდა. მაგრამ ეს ხდება მეოთხე ათასწლეულში. მეოთხე ათასწლეულის კულტურას ჩვენ ვიცნობთ. ვიცნობთ იმ ადამიანების სივრცობრივ აზროვნებას. საბაგეროდ არ ვიცნობთ არქეოლოგიურ ოქროს. ეს ცოტათი შეუსაბამობაში მოდის ერთმანეთთან. Და ამ სივრცობრივი აზროვნების პატრონებს კულტურის სავსებით შესაბამის მეოთხე ათასწლეულის დონეზე მე პირადად ჩემი ცოდნის დონეზე, კი არავის არ ვაკრიტიკებ, ახლა არც ერთ მხარეს და არც მეორე მხარეს, ჩემი ცოდნის დონეზე არ შემიძლია ვთქვა, რომ ამ დროს არსებობდა მაღალი ცივილიზაცია, ლითონის მოპოვება ცივილიზაცია. ეს ერთი და თუ ლითონი ოქრო აქ არ არის და ვერ მოიპოვებს, თუ არ ჩანს არქეოლოგიური ოქრო, ესე იგი ის სადღაც სხვაგან გადის და იყიდება. ახლა კარგად უფიქრეთ, რა ხდება მეოთხე ათასწლეულში ამ ტერიტორიაზე მოსახლე ხალხს მიგვიგნია ოქროსათვის, როგორც გაცვლითი ექვივალენტისათვის, რა მონეტარულ სისტემას დაუდგეთ საფუძველი. არ ვიცი ეს. მე ეს არ ვიცი, თუ ვინმე იცის, რომ ასეთი რამე ხდება სამყაროში ცივილიზაციათა შორის. და კიდევ ერთხელ გეუბნებით, მიუხედავად ამისა, რომ ამას ვფიქრობ, მაგრამ ვერაფერს ვერ ვადასტურებ, უბრალოდ ეჭვების ეს და არ მჯერა იქ, რომ მეოთხე ათასწლეულში იქ ვინმე ოქროს მოიპოვებდა მხოლოდ და მხოლოდ ზოგად ისტორიული კულტურული პროცესების შემხედვარე, მაგრამ აინ ჯერა, რომ იქ ადამიანი რაღაცას მოიპოვებდა. და გეოლოგების აზრით შეიძლება მოპოვებული ყოფილიყო მცირე რაოდენობით სპილენძი. მართალი უკითხავთ, არც ეს მჯერა, იმიტომ რომ ეს მოპოვება ცივილიზაციის პრეროგატივაა. ერთ-ერთ ცნობაზე პროფესორმა გურამ გრიგოლიამ, რომელიც ცნობის კომისიის წევრი იყო, ასეთი რამ განაცხადა, ხომ არ ეძებდნენ იქ საღებავს. ქალბატონმა ირინა არ მიიღო ასეთი წინადადება და მეც ვერ აღვიქვი მართალოგით, რა იმ წუთში არც მეერთმე ვერ მივიღე. საღებავის გულისთვის ვინ ჩავა ამ სიღრმეზე, თქვათ არა? მაგრამ დაფიქრეთ ერთ რაღაცას, თუ ის საღებავი არის ოხრა, ოხრა და ოქრო ეტიმოლოგიურად ერთმანეთის ერთ ეგივია. ოხრა ეგ იგივეა ოქროს საღებავი. და ეს არის ის პირველი ბრწყინვალება, რომელსაც ეძებს, სანამ მივიდა ათასწლეულის მერე უფრო მყარ ბრწყინვალებამდე, რატო არ შეიძლებოდა ეს თემაც დამუშავებულიყო პარალელურად, რომ ეს იყო ის წინა პროტოოქრო ამათთვის და ეს მართლაც საღებავი. არ ვიცი, ახლა არქეოლოგია სამწუხარო თუ საბედნიეროდ მეცნიერების ისეთ დარგს განეკუთვნება, რომლის მიმართ შეკითხვები უფრო მეტია, ვიდრე მის მიერ გაცემული პასუხები. ეს არის რაც შემიძლია ვკითხო. მოგახსენებთ, დავიწყებთ იქედან, ქალბატონმა ირინა განაცხადა, რომ არ არის მოუთხოვია მისთვის მასალები, ეს არ არის მართალი. Ирина Савец Томазе. Мне Кабатун Ирина Стхове. Წარმოედგინა ანალიზები იქ არსებული მდგომარეობის. Пскерზე რა სიტუაცია იყო ამ ძარღვის კედლებზე რა სიტუაცია იყო, იყო თუ არა იქ ოქრო. მე მან მიპასუხა, რომ ეს გერმანიაში ეს ანალიზები ამას წარმოადგენდა. მაგრამ დღემდე ეს ანალიზები წარმოადგენილი არ არის. ოქრო არის რბილი და ჭედადი ლითონი. ის ტოვებს ყვალს ყველგან, აბსოლუტურად ყველგან. ის სანაყებში დატოვებდა ყვალს, ტიგელებში, სადაც გადაადნობდნენ, აუცილებლად ყვალს დატოვებდა. აი,
ჩვენ ექსპერიმენტატორებს და მე 18 წლიანი გამოცდილება მაქვს ოქროს მარკებზე მუშაობის, ვეკრძალება ოქროს სამკაულებით ოქროს მადანთან მუშაობა. იმიტომ რომ ანალიზებში ეს გვაძლევს მნიშვნელოვან სხვაობას. გარდა ამისა, ჩემი აზრით, თქვენ ეს სურათი უკვე ნახეთ. აი აქ ჩანს როგორც რკინის კვალი, ასევე სპილენძის კვალი. გეოლოგებიც ამას ადასტურებენ, რომ აქ ლაპარაკია სპილენძის ძარღვზე. სპილენძის ძარღვი ოქროს შეიცავს. არის სპილენძის ძარღვი. ის შეიცავს ის ოქროს. და როგორც დღეს ისე იმ ადამიანებისთვის საძიებო ნიშანი იქნებოდა ფერი. სპილენძი ქრომოფორია. ის იძლევა შეფერვას. განსაკუთრებით დაჟანგული ის არის ცისფერი, მწვანე. ამიტომ გამოსავალზე შეიძლებოდა იმათ ენახათ ეს ფერი და ამას შეყოლოდნენ იმ ძარღვში. ეს ამისთან რაღაცას მე უშვებ თეორიულად. მაგრამ იმათ გამდიდრების მეთოდად ჰქონდათ მარტო ორი რამე. ეს ერთი იყო ხელით გადარჩევა ფერის მიხედვით, მეორე იყო იმის გარეცხვა. თუ იქ სუფიდები და როგორც დასტურდება იქ სუფიდები იყო, მაშინ სუფიდები როგორც მძიმე ოქროსთან ერთად იქნებოდა და იმათი გადადნობის შემთხვევაში მიიღებდნენ სპილენძს, რომელსაც იქნებოდა ოქროს გარკვეული შემცველობა. მაშინდელი ტექნოლოგიები ამათ დაყოფის საშუალებას არ მისცემდა. ამდენად შესაძლებელია, რომ ეს სპილენძის თვალსაზრისით ისინი იქ შევიდნენ, ან თუნდაც იგივე საღებავების თვალსაზრისით, იმიტომ რომ საყდრისის საბადოს გადახსნეს ქანებიდან. მე პირადად მიღებული მაქვს მუმიოს ტიპის საღებავი პიგმენტი, ეს რამდენიმე წლის წინ. გარდა ამისა, ჩემი შეხება ამ მადლებთან, ჩემი შეხების შედეგი კიდევ ერთია. ამ მადლებზე თავის დროზე ჩატარდა ფლოტაციური ცდები. ფლოტაციურ ცდებში ოქრო მაღალი შემცველობა დადასტურდა იმ შემთხვევაში ამ ცდების შედეგად, როცა ის უკავშირდებოდა სუფიდებს. მაშინ ხდებოდა მაღალი შემცველობა სუფიდებთან, როცა იყო დაკავშირებული. ამდენად იცით რა არის, იმას თანაც თუ ის ძველი ადამიანი ამას აუცილებლად დანაყარდა, ხო სწორია? დანაყრის დროს ის ოქრო ყველა არ გამოთავისუფლდებოდა და ნაწილი გამოთავისუფლდა. ნაწილში ის აუცილებლად დარჩებოდა. იქ უნდა ყოფილიყო ამის კვალი, უნდა ყოფილიყო დანაგროვები ამ ნარჩენების. არსადეს კვალი არ აჩანს. მეორე, როცა კიდე მოეცათ ეს ანალიზები, გადმოცეს მაგათ ჩვენ გარეცხილი მძიმე ფრაქცია. ამ მძიმე ფრაქციაში 19-29% ზუსტად აღარ მახსოვს გოგირდი, 40% იყო რკინა და 0.5% იყო სპილენძი. თავიანთი ანალიზებით ეს სპილენძის არსებობა იქ დადასტურდა. და რკინის ამხელა შემცველობის დროს ეს დასტურდება, რომ იყო იქ სუფიდები, რომლებიც დაიჟანგეს და ამას გოგირდი გვიჩვენებს იქით. ასე რომ ცალსახად ხა ის რომ ამბობენ, რომ ეს აუცილებლად ოქროს ყოფნენ, ეს არ დასტურდება. და არანაირი სხვა საბუთი წარმოდგენილი აქ არ არის. უნდა აიღოთ სინჯები სანაპებზე, იგელზე და რაღაც ნარჩენები უნდა ყოფილიყო აუცილებლად. ბატონო, თქვენ ცნობით მე ვარ საზაგებლო ჭიაღისეულის მოპოვების სპეციალისტი. და პირველად რაც გავაკეთე, შევადარე მე აი ამ მაგათი არსებული ინსტრუმენტის სიმტკიცე, აი ამ ქანის სიმტკიცესთან, რომელსაც მაგენი ანგრევდა. აღმოჩნდა, რომ ქანის სიმტკიცე 20%-ით აჭარბებს აი ამ ხელსაწყოების იარაღი არის უფრო ძვირი და კედელი არის უფრო მაღალი.
ამიტომ ღია სამუშაოები თი კარია ღია ჭრილების ის ჭრილების არის და იქ შეიძლება თბური ენერგიის მიყენებით გაეჩინათ იქ ნაპრალები მიკრონაპრალები და მე აი ამ თავის შეარაღი ამოიღოთ მარა მიწის ქვეშა დამუშავებისას ეგ არის შეუძლებელი იმიტომ რომ სამთო ტექნიკური პირობები მიწის ქვეშა პირობები ძალიან მძიმეა ჟანგბადის მარისობა ცუდი განიავება დაგროვება აი ამ მავნე აირების დაგროვება და ასე შემდეგ ანუ გასაგებად ღია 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 სამუშაოებს და მიწის ქვეშა შესაძლებელია ხო ძალიან ძნელია მოკლედ იმიტომ რომ ძალიან ბევრი გამოიყოფა ძალიან ბევრი ისა CO მე რე ვენ რომ გარაში ჩართოთ მანქანის ძრავა ნახევარსაათში გარდაიგიზეთ იქიდან ყველაფერი იწოვება რა გარემოში ამიტომ მაგალ 30 მეტრის სიღრმეზე გინდა გააკეთოს ეს და თოფარი გარდა ამიტომ მათხელთ არსებულ იარაღით მათ შეეძლოთ მხოლოდ დარღვეულ ზონებში შესვლა ესე იგი ტექტონიკურად დარღვეულ ზონებში ნაპრალებში შესვლა და იქ რაღაც ეწარმოებიათ მუშაობა აი ეგ არის და ეს ნაპრალში უფრო არ არის ჩემი კომპეტენცია შემოიფარგლება გეოლოგიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგის სანჯრო გეოლოგიის კუთხით და გრადობის შეფასებით იმ სამთო გამონამუშევრებისა, რომლებიც ჩვენ საფრთხეზე გვაქვს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორია ეს მასივი, სადაც ეს გამონამუშევრებია ეგრეთ წოდებული საფრთხის უგროვ უძველეს ოქროს საბადოზე და მნიშვნელოვანია იმდენად რამდენადაც დღეს ისინი გამაგრებულია ზედაპირიდან გამაგრებულია აბსოლუტურად ფორმოთ უშინაარსოდ მაგრამ აუცილებლობიდან გამომდინარე რომ მათ შესვლა და ჩასვლა სახიფათოა გამაგრების გარეშე და ცალკეული დაშლილი ბლოკების ჩამონგრევის და ჩამოცვენის თავიდან აცილების მიზნით. სამწუხაროდ აი გუშინაცება შეხვედრა და გერმანელმა არის გეოლოგმა პროფესიით თითქოს კვლავ განაცხადა, რომ ქანები თურმე ქან მასივის სიმტკიცეს განაპირობებს ფიზიკურ მექანიკური თვისებები. ყოველ შემთხვევაში ასე თქვა, რომ კვარციტები იმდენად გრადიარული ახლა, მაშინ მე ვთქვა დავში, რატომ არის გამაგრებული უნდათ დღეს? ხო, აი როცა გაყავთ რომ მაშინო თქვენ დაიცოდეთ რომ ცინიკურად თქვენ დაიცოდეთ რომ როცა გაყავთ გამონამუშევარი მაშინო აუცილებლად ამაგრებენო და კარგია თუ 4000 წლის წინ გაყვანილი დღეს დღემდე შემოჩემ არა გუშინდელია გუშინდელი გაკეთებულია არქეოლოგების მიერ ანუ მისი მე რატო ვამბობ ამას რატო ვამახვილებ ყურადღებას იქ ჩახწევა ვიზიტორის შესვლა დათვალიერება შეუძლებელია და კატეგორიულად აკრძალულია ასეთ არამდგრად ქანებში გამაგრებისა და საფრთხებიდან გამომდინარე ადამიანის საფრთხებს არამარტო ადამიანის ნებისმიერი არსების ცხოველის და შემდეგ კატეგორიულად დაუშვებელია ის დაცული უნდა იყოს და ვერანვერ მოაწევს ხელს და ზამთრის ნებისმიერ გარკმინამ როგორც არმა დიდი და ის იყოს ძალიან საწყენია როცა ხანცხან კარნახობენ ხოლმე ეს პროვინციული და ბიური პროვინციალიზმი მონათლეს როცა გარკვეულ უცხოელ ექსპერტებს გასაოცარ მნიშვნელობას ანიჭებენ და საკუთარი ქვეყნის ცოდნას გეოლოგიის დარგში, მეტალურგიის დარგში, სამთო დარგში, არქეოლოგიის დარგში მათ შორისაც ამას უგულებელ ყოფენ და ამოეფარებიან ვიღაცაც რომ მე არ მინდა შეურაცხყოფა მოვაყენო, მაგრამ იმ კუთხით რა კუთხითაც უში დამარცხოს მე მის გვარდას მაინტერესებს 1000 წელი ამ გერმანელი სპეციალისტის რომელიც თითქოს
ასე უწოდა სანჯრო გეოლოგიას, გეოინჟინერიაში მეც მიმუშავეაო და ძალიან სტუდენტიც კი ვერ არის თქვის ასე. კლდოვანი მასივის მდგრადობა განისაზღვრება არა ნიმუშის სიმტკიცით, არამედ მისი დეზინტეგრაციის ხარისხით, ნაპრალოვნები და შემდეგ და თქვენ მონომორჩილი იყო პირველი საბჭოთა კავშირში 90 წელს, სადაც თქვენი დისერტაცია მიწისქვეშა ნაგებობების სანჯრო გეოლოგიას დავიცავთ. მე და პირველმა აი ეს ყველა კანონზომიერება, ეს აუცილებელი რაც, ეს კანონზომიერებები, რომლებიც მასივის მიწისქვეშა სივრცის წიაღის მდგრადობას ახასიათებს, მოვლენებით და ყველა ეს თანდევი პროცესებით მიაღწერა და მე გავაკეთე ეს კლასიფიკაციები და ამდენად აქ მე თავმა ჩემილია ბულგარი ახლა ესეთი იმის გარეშე, ამბიციების გარეშე განვაცხადო, რომ დედამიწაზე ნებისმიერი ქვეყნის ინჟინერ გეოლოგს შეუჯიბრები და ის ვერ დაუდებს. თოლს ამ ფაქტს ქართული ცოდნაა და ამიტომ ისევე ამაშიც შევალი ვიქნებით ამ შეფასებებში, როგორც აგრეთვე ჩემი კოლეგების, რომლებიც ძალიან მაღალი კვალიფიკაციით გამოირჩევიან და სამწუხაროდ ჩვენთან სამწუხაროდ პრაქტიკულებია. სახელმწიფოებრი აზროვნება ქვეყანაში მოიშალა, პასუხისგებლობა მოიშალა და სიხარბემ და სიყალბემ ყველაფერი წაშალა. ეს ძალიან ცუდ როლს თამაშობს და ამ გრანტი ჭამიობამ და სხვათა დაკრულზე ცეკვამ ჩვენი ქვეყანას რომ მდგომარეობაში მიიყვანა ძალიან კარგად იცით და ის ჩემი დაინტერესება ერთადერთია. ღმერთმა ქნას ჩვენ მართლა შეუძლებელი დავუმტკიცებიოს, რომ მართლა ჩვენ 4000 წლის წინ ჩემთვის ეს კითხვა კრისტალი მესერიდან, კვარცხლბიდან, ეს ტექნოლოგია მართლა ყოფილიყო და ვინმე დაასაბუთოს. ჩვენ ამას ვცდილობდით სახელმწიფო კომისიაში. მინდოდა რომ ეს არგუმენტები მოგესმინ, ფაქტები დაედო, ლოგიკური წყობა ყოფილიყო, დალაგებულიყო ყველა ის არგუმენტი, რომელიც დავარწმუნებდა, რომ 4000 წლის წინ ჩვენმა წინაპარმა იცოდა ეს ტექნოლოგია და არც ციანიდებისა და იმის გარეშე თუმე რაღაც ისეთი კოსმიური ძალით შეშის დამთებით ის მაგას ვერ გააკეთებდი. ეს სხვა რაღაცაა და იმ პროცესით რაც აქ ჩაუტარებია თითქოს იქ ექსპერიმენტ ჩაატარეს, არც ის არის ადეკვატური იმ პროცესის, რა პროცესითაც ამ კვარცხლბიდან ჩვეულებრივად უნდა მიიღო ოქრო. ამიტომ არ შეიძლება ასე საზოგადოებაზე ასე ზემოქმედება ჩემს ღმერთმა, ეს დაუშვებელი, ეს უნდა შეეწყდეს, უნდა შეუწყდეს საქართველოში. ეს პოპულიზმი და არარგუმენტირებული რაღაცა ამ არაპროფესიონალების მიერ ასეთი უადგილო შეფასებები და არასახელმწიფოებრივი მიდგომა და ასე ქვეყნის ასეთ მდგომარეობაში ყოფნა როდენ სუნამოვდება, ეს არის ჩემი საწუხარი და საზრუნა. სამწუხაროდ გუშინ ქალბატონმა ერინამ იკადრა უკადრებელი და მე ასეთ რამე მითხრა, რომ აი კომისიის წევრები ყველა ეს კომისიის წევრები იყვნენ და თქვენო მე აფერისტი მიწოდე, ჩემს ლექსიკაში ექსიტო არ არის, მითუმეტეს ქალბატონების უნდა და არასდროს არ მეხმარე და არც თავშიც არ გამივლია ეს, მაგრამ მე მასე არ ფიქრობ. მე ვეძებ მხოლოდ არგუმენტებს, მეცნიერულ არგუმენტებს, ფაქტებს, იურიდიულიდან დაწყებული ყველა ნაწილში არ ქონდა არგუმენტი. სულად თაღლითურად იყო სააკაშვილის მიერ ხელმოწერილი და მიწერილი იმ ნუსხას, სადაც არანაირი სამეცნიერო დასკვნა არ იდო მანამდე, რომ ეს არის რეალურად, ეს არის უძველესი ოქროს მაღარო. მაგას სამეცნიერო დასკვნა უნდა ახდეს იურიდიულიდან დაწყებული ნებისმიერი ამ სამთო, მეტალურგიული, გეოლოგიური და სხვა სანჯრო გეოლოგიური ასპექტები და ეკოლოგიური კუთხით, ეს უნდა გამტკიცებული ყოფილიყო და ამის საფუძველზე უნდა მინიჭებოდეს. ეს არ იყო გაკეთებული. შემდეგ გზადაგზა, როგორც აქ დროის კვალობაზე ამას ამატებდნენ ინფორმაციას და თხზავდნენ რაღაცას, ეს მეცნიერული არც კვლევის, არც მუშაობის, არც სტატუსის მინიჭების არანაირ ფორმატში არ ჯდება. არ ვიცი რა შეხებენ, მე ზოგადად ვამბობ ქვეყანაში გამეფებულ სიტუაციას, როცა გრანტის მე არ ვიცი კონკრეტულად, მე ზოგადად ვიძახ. მე გახლავართ ენერგეტიკისა და გარემოსაფრთხოების ხელმძღვანელი პრეზიდენტი და
წლები აწლეული და ვაკურდებ ქვეყნის განვითარებას, როგორ ამარაგებენ ისინი გრანტები და როგორ მიმართავენ საზოგადოებას, რომ საქართველოში არაფრით არ განვითარდეს, ჩვენ არ ქონდეს წარმოებული ეკონომიკა და ჩვენ არ ქონდეს ენერგეტიკა და არ ქონდეს სხვა დარგები, არც ატომი, არც სხვა. აი ამ ამბობ, მე ათასობით ასეთი NGO არის, რომელიც ძალიან დიდ თანხებს მოგდებ და მე მაქვს ბაქოს ჯეიხანის და გამოსალოდ 17 მილიონს ხარჯავდნენ ერთ წელს ჩვენი ეგრეთ წოდებული ჭყალების მეგობრები იმის რომ ეს დაიბლოკა და მის რომ აყოფილიყო ჩვენ ახლა ოკუპირებული იქნებოდი მთლიანად დარწმუნებული ბრძანდებოდი რუსეთის მიერ და იგივე ძალები ამარაგებენ და ჩვენმა ხალხმა ესმა გააცნობიეროს რომ ჩვენ საფრთხის წინაშე ვდგევართ აი ეს მსტოვართა დიდი არმია საქართველოში მე ხვდე კოლონა კი არა მსტოვართა დიდი არმია გრანტირებული და საკმაოდ სერიოზულად ნებით უნებლიეთ ექცევიან ამის ქვეშ, ამ გავლენების ქვეშ. და ისინი ზიანს აყენებენ ქვეყნის მომავალს. ეს არის ჩემი საწუხარი. ვატაშორის ერთი რაღაცა მინდა მისცა, რომ